როჩე მივხვდი ბოლო-ბოლო რა, ადამიანი როგორ წარმოიშვა. სხვათა შორის ეგ ბოლომდე არ იცი, ზოგადად ამბობენ. სინამდვილეში ადამიანი წარმოიშვა მას შემდეგ, რაც ქვების მეშვეობით, ხო? განდევნა ღორები. ღორები იყვნენ კონკურენტები ადამიანის, აი იმიტომ რომ ღორები ჭამდნენ აი ეგეთ ხილებს რა, აი საზამთროებს და ეგეთ რაღაცეებს რა, რაც აი ადვილად იჭმევა. და ადამიანებმა ქვების მეშვეობით მოიცილეს თავიდან ეს ღორები, სადაც ანუ კონკურენციას უწევდნენ რა, ისინი ჭამდნენ და ქვების მეშვეობით და იმიტომ განუვითარდა, ვისაც კაი ხელები ჰქონდა, ქვას კარგად იჭერდა ხელში და ესწორდა ღორებს. იმიტომ არის რომ ეს ზოგიერთ ხალხებში ეს ღორის მიმართ ეს არის აი რომ ეზიზღებათ ღორი, რომ იმდენად ეზიზღებათ ეს ღორი, რომ აი ეს საჭმელადაც კი აღარ უნდათ. მე ილია ჯაჯმუხაშვილი ვარ, გამოიწერეთ ჩემი არხი.